საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო დღეს წინასაარჩევნო ანგარიშის პრეზენტაციას გამართავს. ანგარიში განხილულია სახელმწიფო სახსრების ხარჯვის მიზნობრიობა. Როგორც ორგანიზაციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ანათქვამი, ბოლო წლების პრაქტიკა მაჩვენა, რომ საჯარო ფინანსების ხარჯვის ტენდენციები საარჩევნო წლებში განსხვავებულია. Ბიუჯეტი უფრო მეტად სოციალური, მოკლევადიანი დასაქმების და სხვა ტიპის პოპულისტური პროექტების განხორციელებაზეა ორიენტირებული. Ამ კუთხით არც 2012 წელია გამონაკლისი. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ 2012 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის ანალიზის შედეგად სისტემური ხარვეზები გამო რომლებიც ხელს უწყობს სახელმწიფო ფინანსების საარჩევნო მიზნით ხარჯვას. Კვლევის პრეზენტაცია სასტუმრო რადისონში გაიმართება.